ზაფხულის ხელდღეებთან ერთად გაგრილების საშუალებები უფრო და უფრო აქტუალური ხდება. თუ მაღალმა ტემპერატურამ თქვენს ძალიან შეგაწუხათ, ესე იგი დროა საუკეთესო კონდიციონერი შეარჩიოთ. დღეს ალტას მაღაზიაში სიცხესთან მებრძოლი Panasonic-ის კონდიციონერები უნდა გაგაცნოთ და ვიდეოს ბოლოს გეტყვით, თუ რა საზაფხულო შეთავაზებები გელოდებათ ჩვენთან. Panasonic-ი ის იაპონური ბრენდია, რომელიც კონდიციონერების მწარმოებლებს შორის ერთ-ერთი გამორჩეულია და პრემიუმ ხარისხის. თანამედროვე მულტიფუნქციურ პროდუქციას ქმნის. ბრენდი უმაღლესი ხარისხით, თანამედროვე ტექნოლოგიებითა და ფართო ასორტიმენტითაა ცნობილი. კონდიციონერები გარემოს მოთხოვნებთან არის ადაპტირებული, აღჭურვილია მრავალდონიანი ფილტრაციით, ჭკვიანი სისტემითა და ენერგოეფექტური ინვერტორული ძრავით. ასე რომ, Panasonic-ის კონდიციონერებს იდეალური ზაფხული ნამდვილად მოჰყავთ. ამ ბრენდის კონდიციონერებს რამდენიმე ულტრათანამედროვე ფუნქცია და ტექნოლოგია გამოარჩევს. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ nanoe-g და nanoe-x ტექნოლოგია. ჰაერს, რომელსაც ვსუნთქავთ, გავლენა აქვს ჩვენს ჯანმრთელობაზე, თანაც ყოველდღურად დიდი დროის გატარება გვწევს დახურულ სივრცეში. ეს ტექნოლოგიები თანამედროვეობის ერთ-ერთი მთავარი აღმოჩენაა. ისინი შემდეგნაირად მუშაობენ: კონდიციონერის გენერატორი უამრავ უარყოფითად დამუხტულ ნანონაწილაკს წარმოქმნის, რომლებიც იზიდავს მიკრობებს, მტვრის ნაწილაკებს, სხვა მავნე მიკროორგანიზმებს და გზავნიან მათ კონდიციონერის ფილტრში. nanoe-g ტექნოლოგიით აღჭურვილი კონდიციონერები კი იდეალურად ასუფთავებენ ასეთ გარემოს. ამასთან, ამცირებენ მტვრის რაოდენობას და სრულად აქრობენ მავნე ნაწილაკებს ჰაერში. იმავე საკეთებს უფრო ახალი nanoe-x ტექნოლოგია, თუმცა წყლის გამოყენებით. ასე რომ, წლევანდელი შვებულების დროს მიკრობების დევნით არ დაიღლებით. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ასევე Panasonic-ის ენერგოეფექტური ინვერტორული ძრავი, რომლის წყალობითაც კონდიციონერს შეუძლია ნელ-ნელა ცვალოს გაგრილებისა და დათბობის დონე და იყოს ნაკლებად ხმაურიანი, ვიდრე სტანდარტული ტიპის კონდიციონერია. სხვა ბრენდების კონდიციონერებს არ შეუძლიათ იმის გამოცნობა, თუ რამდენი ადამიანია ოთახში. ეკონავი ტექნოლოგიის დახმარებით Panasonic-ის მოდელებს ეს ფუნქციაც აქვთ. ორმაგი სენსორი მყისერად აღიქვევს ადამიანთა მოძრაობას და ტემპერატურას იმის მიხედვით არეგულირებს, თუ რამდენი ადამიანი იმყოფება გარემოში. რაც შეეხება ჭკვიან სისტემას, ამ მხრივ ეს მოდელი გამოირჩევა Wi-Fi ფუნქციით. თქვენ შეგიძლიათ კონდიციონერი Panasonic Comfort Cloud მობილური აპლიკაციას მომენტალურად დაუკავშიროთ და კიდევ უფრო გაიმარტივოთ მისი მართვა. მათთვის კი, ვისაც გარეფასადზე ბევრი აგრეგატის დაყენება არ შეუძლია, მულტისპლიტ სისტემა უნდა ვახსენო, რომლის შემთხვევაში გვაქვს მხოლოდ ერთი გარე და 3-4 შიდა აგრეგატი, რაც გარე სივრცეს ზოგავს და საერთო ჯამში გამოდის რომ რაღაც დოზით ენერგო მოხმარებასაც. მაშ ასე მონატრებულ სიგრილეს Panasonic-ის იაპონური ხარისხის კონდიციონერები გაჩუქებენ, რომელზეც ალტაში 3-წლიანი ოფიციალური გარანტია და სპეციალური საზაფხულო ფასდაკლება და საჩუქარიც მოქმედებს. გამოყვავდით სიცხეს ჩვენთან ერთად და გადაერთეთ დასვენებაზე.